მშვიდობისა ეთერში ამ თავარი 6 საათზე ახალ ამბებს სათია წოწონავა გაგაცნობთ. Cartul ოცნებაში სრული დაბნეულობა. Ბიძინა ივანიშვილმა მართველი პარტიის 3 წლის ნაშენები რიტორიკა ერთ წუთში ჩამოშალა. Წლების განმავლობაში სახელისუფლებო გუნდი საზოგადოებას და პარტნიორებს უმტკიცებდა რომ ოლიგარქი პოლიტიკიდან დისტანცირებული იყო და ქვეყანას არაფორმალურად არ მართავდა. დღეს კი ივანიშვილმა ტრიბუნიდან ღიად თქვა რომ ამ პერიოდის განმავლობაში პარტიაში 3 ადამიანთან მუდმივ კომუნიკაციაზე იმყოფებოდა, რაც მის არაფორმალურ მართველობაზე პირდაპირ მიუთითებს. Ratom atquebnen khalq samdeni khani da amjerad riti martsleps tavs martveli partia. Natia Kokosadzia temis detalebit pirdapir etershi. Tatia, როგორც ჩვენ აღნიშნეთ, მართლ პარტიაში აშკარად დაბნეულობა, თუმცა დავიწყებთ მანამდე უშუალოდ არაფორმალური მართველის პირველი კომენტარით დღეს მედიასთან. Საჯარო სიტყვით გამოსვლის შემდეგ ბიძინა ივანიშვილმა მედიასთან კომენტირებისას კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ის პოლიტიკაში არ დაბრუნებულა თანამდებობის გამო და რომ მას აქვს კონკრეტული მიზანი და ეს მიზანი არის ის, რომ დაეხმაროს საკუთარ გუნდს უფრო გაძლიერებაში, ვინაიდან მან დღეს საკუთარ სიტყვით გამოსვლაში ისაუბრა კორუფციული რისკების ზრდაში მართლ პარტიაში და ასევე გარკვეულ დაპირისპირებების შესახებაც, რაც შეეხება კითხვას, ხომ არ დაბრუნდა ის პოლიტიკაში სანქციების შიშის გამო. Ამასთან დაკავშირებით ბიძინა ივანიშვილი პასუხობს, რომ მას არ ეშინია სანქციების, რადგან ის ფაქტობრივად არის დასანქცირებული ისედაც და ამის გამო მას შიში არ აქვს. პირდაპირ ამბობს ამას არაფორმალური, ახლა უკვე ფორმალური მართველი, პრინციპში შეგვიძლია ასეც ვთქვათ. Და ბიძინა ივანიშვილი ასევე უარყოფს პრემიერ-მინისტრად საკუთარ კანდიდატურას. ჩვენ ბუნებრივია ესეც ვკითხეთ მას მომდევნო არჩევნებისთვის, თუ განიხილება ივანიშვილის კანდიდატურა პრემიერის თანამდებობაზე, თუმცა ამასთან დაკავშირებით მან პასუხის გაცემისას გადაჭრით უარყო ეს ინფორმაცია. რაც შეეხება მართველი პარტიის ლიდერების შეფასებას დღევანდელ ყრილობასთან დაკავშირებით, პარტიის მეშვიდე ყრილობის დასასრულს მართველი გუნდის ლიდერებმა მედიასთან ერთ-ერთში გაიმეორეს ის მესიჯ ბოქსი, რასაც დღეს აჟღერებდა ტრიბუნიდან ბიძინა ივანიშვილი. მათ თქვეს, რომ მათ ხაზი გაუსვეს ყველამ, მათ შორის პარტიის თავმჯდომარემ, ასევე პრემიერ-მინისტრმა, დედაქალაქის მერმა, კულტურის მინისტრმა და სხვა ლიდერებმაც ხაზი გაუსვეს ყველამ ერთხმად ბიძინა ივანიშვილის როლსა და დამსახურებას არა მხოლოდ ქართული ოცნებისთვის, არამედ სრულიად ქვეყნისთვის. ისაუბრეს არაერთხელ მის როლსა და დამსახურებაზე, არ დაუშურებიათ ასევე მადლობები ბიძინა ივანიშვილისთვის და თქვეს და განმარტეს, რომ აქამდეც პრინციპში ჰქონდა ბიძინა ივანიშვილს გარკვეული კონსულტაციები რჩევების სახით პარტიის სხვადასხვა ლიდერებთან, თუმცა როგორც თავად ივანიშვილიც ამბობს, ახლა 2-3 ადამიანთან კონსულტაციები უკვე აღარ არის საკმარისი და სწორედ ამიტომ ბრუნდება აქტიურად ის პოლიტიკაში. ამ გზავნილით და ამ ფრაზით პრინციპში ივანიშვილმა თავად დაადასტურა ის, რასაც მისი გუნდის წარმომადგენლები წლების განმავლობაში უარყოფდნენ მედიაში და ამტკიცებდნენ, რომ არავითარი არაფორმალური მართვა ქვეყანაში არ არსებობს და რომ ბიძინა ივანიშვილი არის სრულად დისტანცირებული პოლიტიკიდან მას შემდეგ, რაც ის მეორედ წავიდა უკვე პარტიიდან და ეს იყო 2021 წელს. სწორედ ამტკიცებას დღეს ფაქტობრივად ხაზი გადაესვა თავად ივანიშვილის მხრიდან და ახლა უკვე მართველი გუნდის ლიდერებსაც აქვთ ეს პოზიცია, რომ გარკვეული სახის კონსულტაციები მათ შორის მართლაც არსებობდა, თუმცა აქვე ისევ ამტკიცებენ მართველი პარტიის ლიდერები, რომ ეს არ არის არაფორმალური მართვა და რომ ჩვეულებრივი მოვლენაა, როდესაც პარტიის დაფუძნებელს აქვს გარკვეული რჩევები და კონსულტაციები პარტიის ლიდერების მიმართ. რაც შეეხება ბიძინა ივანიშვილის ამჟამინდელ პოზიციას, დღეიდან ის უკვე ოფიციალურად არის პოლიტიკაში დაბრუნებული და ის წარმოადგენს პარტიის საპატიო თავმჯდომარეს, ერთგვარ მრჩეველს პარტიისთვის, მოქმედი თავმჯდომარე კი კვლავ რჩება საკუთარ პოსტზე. 2024 წლის არჩევნებში ქართული ოცნება გამოიმარჯვებს აუცილებლად. Tot anul ce nu știu, gaucovi tigi pe față, la sat, ori ata sor mențe de anul copit, rom, ce nu-i făcut n-ai hos. Eurocap și risevri gafte, ori ata sos dat salam de, rad zali andirea luria, adamini sunt clubi maximal urat dau cu tot chidiu, rad ce mu vita ne ciun de gasul trații cu manam de, da, mi am hați, da, mi martul lui Moscova. Salam, zora vișuri, dras, cam o cotilat gaufneva, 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 opoziției, Hardam Chirat, Smisia Cevaniu. Ce m-a adăugat, m-a ramdit, m-a dat cu ei, s-a dat sancțiile bulivar. Ugagi Hardes, s-a dat gehariat, m-a realurat sancțiile bulivar, de fapt, ulaz uhași metode bita, uhași zebit, ulgari canonis, gurdi saulit, m-a ugurat zdaic o ucrainii somi, i kidan ertfiși, realurat, ulaz activi, gamicheres, და სასამართლოში მატარებენ რეალურად
sancțiile bulior, amitom opoziția tuilat relaf, zahe care psandrus. Da, sancțiile, da, sancțiile, da, sancțiile bulior. Mă gândeam, ai cargatavar. Dalian cargatavar. Dalian cargatavar. Dalian cargatavar. Poela peri, sacmari stat max. Nu a fost Partiașii, SAI-SAH, SAMISAT, partii este bașit. Vizina minușului sau autorității are problema, națmoz robis, care partii urebistuista, patronebistuista. Am întoarce anisinișe și pot ebuli, am colaprit. Zalier tuli periodic neba. Aram cu regiuni și aram telsoplioși, minimum, om de nu atițeli. Am întoarce iseti vitareba, trăiesc cu ranași, dam soplioși, rom auțile beli, iro, Patoni, biznes, stabilitatea politică. Și în mizanii aristrom, mi-i uigot. S-a constituție umbrau de soba. Vratcom da iam cu la perși, ciuen, ertat, cavac zelept, zola asta, rastavaria, rastavaria, mi-mi da unișnu, israț, ucue, tawat, patona, izinam, tko tawi situași, mi-mi da gitratrom, pas da udebeli, ho, misi roli ai bolos sametris ganobashi qualaze mnishnolovani aris sapatio tavshdomaret sardgenil ikna bidzina ivanishvilis kandidatura adamiani romelmats daaputzna agmeshnuli partia da martlat gardamtekhi roli itamasha 2012 tsels im sulebebshi rats mnishnolovani iqo chveni kveqnistvis da me ertrames vitqodi rom mteli amkhnis ganmolobashi kho moqolebuli 2012 tslidan dgemde qualaze mnishnolovani aris is rom partias ar gadauxvevia im printsipebidan da ghirebulebebidan რომელიც ბიძინა ივანიშვილის მხრიდან გაცხადებული იყო 2011 წელს და 2012 წელს, როდესაც ჩვენ გავიმარჯვეთ არჩევნებში. Მე მინდა პირველ რიგში 42000 მეტი ადამიანს, ვინც ქართული ოცნების წევრად ირიცხება, ჩვენს პარტიულ აქტივს, ასევე 100000-ობით მხარდამჭერს მივულოცო ბიძინა ივანიშვილის დაბრუნება პოლიტიკაში და მას უთხრა მადლობა ამ ინიციატივისთვის. Მე ვარ არ არის ეს არავისთვის საიდუმლო. Მრავალი წელია ქართული ოცნების გუნდში აქტიურად ჩართული, ეს ჩემთვის ძალიან დიდი პატივია და იმავდროულად დიდი პასუხისმგებლობა და ბატონი ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურ ასპარესზე გამოჩენის პირველი დღიდანვე ვარ იმ ღირებულებების ერთგული, რომელსაც მან ჩაუყარა საფუძველი ქართულ პოლიტიკაში. Mașase dreidan, nu coa bidzina Ivanishvili, oficial urad aris partiist, anumat genelic, erzot, sapatio, tamjdomare, da sapatio, mrceveli, partiist, da, samceliani, distanțire, egrețo de buli, distanțire, bisc, șemdegma, nu coa mihoga, da, scotileba, politica și da, brune, bisa, da, șezlobait, cosrom, ara, formalul, martuidan, isu coa dreidan, partiist, formalul, martuelopa și certo. Matlobane, atia, cocosate sau brobda, birda, bireteși. Politicuri culisebidan scenaze. Bidzina Ivanishvilis saġaro politica și mesamed mobrunebis șesahev dres kartuli ოცნების ღრილობაზე gahta ცნობილი. Მთელი ეს პერიოდი მართველი პარტია ღრილობის დღის წესრიგს ასაიდუმლოებდა. Დღეს კი გაირკვა რომ სამწლიანი არაფორმალური მართველობის შემდეგ გადამწყვეტი არჩევნების წინ ივანიშვილმა მართვის სადავეები ისევ საკუთარ ხელში აიღო და მისივე დაფუძნებულ პარტიას ისევ სათავეში ჩაუდგა. Ivanishvili საპატიო თავმჯდომარე და პარტიის მრჩეველი gahta. Ivanishvilis ახალი შემობრუნება ისევ ძველი გზავნილებით და ძველი დაპირებებით დაიწყო. Ოლიგარქი ცდილობს საზოგადოება დაარწმუნოს, რომ პოლიტიკაში მხოლოდ გუნდის ცდუნებისგან დასაცავად მოვიდა და პარტიის შიგნით არსებულ კორუფციასა და დაპირისპირებაზე მიუთითებს. ქვეყნის პრეზიდენტს ოპოზიციონერს უწოდებს, ყოფილ პრემიერ გახარიას კი ქვეყნის მოღალატედ ნათლავს. Პოლიტიკიდან გასვლისას მართველი პარტიის სათავეში გამართელი გუნდი დავტოვე, რომელმაც გასული სამი წლის განმავლობაში მრავალი სირთულის დაძლევა და
ამასთან ის შესულება შეძლო. Ამ ფონზე სამწუხაროდ ვიმეორებ, სამწუხაროდ სრულად განადგურდა ოპოზიცია. Განადგურდა პოლიტიკის ის სუბიექტი, რომელიც პოლიტიკურ სისტემაში მართველი გუნდის კონტროლზეა პასუხისმგებელი. Ნაცვლად ოპოზიციური პარტიების ეფექტიანი კონტროლისა ხელში შეფშა სიცრუის ნიაღვარი, რომელიც ყოველდღიურად მოედინება მათი მედია საშუალებებიდან და უკვე იმდენად გაცვდა, რომ მართველ გუნდს ცირე დისკომფორტსაც კი აღარ უქმნის. ოპოზიციის არარსებობა მართველ პარტიას მარტივად შეიძლება თავბრუ დაახვიოს და მოადუნოს. გარდა ამისა, როდესაც გარეთ დასაპირისპირებელი არ ამირჩება, ჩნდება ცდუნება დაპირისპირება გუნდის შიგნით გამოიგონო. Ასევე ოპოზიციური კონტროლის არარსებობის პირობებში კორუფციის რისკებიც მატულობს, რასაც საგანგებო დაზღვევა ესაჭიროება. Ამ ყველაფერმა მიმაღებინა ჩემთვის არასასიამოვნო გადაწყვეტილება. Შემოვბრუნდე პოლიტიკაში და დავიკავო მართველი პარტიის საპატიო თავმჯდომარის თანამდებობა, რის შესახებაც ჩემს მიერ დაფუძნებული პარტიის ხელმძღვანელ გუნდს ცოტა ხნის წინ თავად მიმართე. ახლა რომ საპარლამენტო არჩევნები ტარდებოდეს, ქართული ოცნება 90,000 მანდატს საარჩევნო კამპანიის გარეშეც მიიღებდა. შესაბამისად, ჩემი მთავარი მიზანი არა საარჩევნოდ პარტიის კიდევ უფრო გაძლიერება, არამედ ჭარბად მოძლიერებული გუნდის ადამიანური სტუნებებისაგან დაცვაა. მართველი პარტია საჭიროებს ახალ სიმძიმის ცენტრს და მიმაჩნია, რომ ჩემს მიერ ამ ახალი სიმძიმის ცენტრის მისიის შესრულება დღეს დროული და აუცილებელია. ამისთვის ორ-სამ კაცთან კონსულტაციები ვეღარ იქნება საკმარისი და მიმაჩნია, რომ ქვეყნის წინაშე მდგარი ამოცანების შესრულება ჩემსა და გუნდს შორის ბევრად უფრო ფართო კონსულტაციებს და კოორდინაციას საჭიროებს. ხაზი მინდა გაუსვა, რომ როგორც პარტიის საპატიო თავმჯდომარე მე ვიქნები გუნდის მთავარი მრჩეველი. ჩემი სურვილი არაა შევითავსო პარტიის მოქმედი თავმჯდომარის უფლებამოსილებები, რომელიც შესანიშნავად ახორციელებს პარტიის მენეჯმენტს და მომავალშიც ის შეასრულებს პარტიის მართვის ფუნქციას. ფიქრობ, რომ ჩემი პოლიტიკური და ცხოვრებისეული გამოცდილება და შესაბამისი რჩევები ესაჭიროება გუნდს, რათა ჩვენი ქვეყანა საბოლოო გამარჯვებამდე მივიყვანოთ. ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, ბოლომდე დავიცვათ ჩვენი ეროვნული თვითმყოფადობა, სრულად აღვადგინოთ სახელმწიფო სუვერენიტეტი და ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა. საქართველო 2030 წლამდე მაღალშემოსავლიანი ქვეყნების რიგში ჩავაყინოთ და ევროკავშირში გავაცხრიანოთ. ჩვენი ვალია ეს შესაძლებლობა სრულად გამოვიყენოთ და ამისთვის ძალღონი არ უნდა დავიშუროთ. ჩვენი სამშობლო, ჩვენი ღირსეული და ამაყიერი მხოლოდ საუკეთესოს იმსახურებს. თითოეული ჩვენგანის პასუხისმგებლობა საქართველოს წინსვლისა და წარმატებისთვის ბოლომდე დავიხარჯოთ. სწორედ ამ პასუხისმგებლობამ დამაბრუნა კიდევ ერთხელ პოლიტიკაში. რისთვის დაბრუნდა გადამწყვეტი არჩევნების წინ ოლიგარქის საჯარო პოლიტიკაში? ივანიშვილი განმარტავს, რომ სანქციების არეშინია, თუმცა ოპონენტები მისი დაბრუნების მთავარ მიზეზად სწორედ მოახლოებულ საერთაშორისო სანქციებსა და ივანიშვილის ძალაუფლების დაკარგვის შიშებს ასახელებენ. ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ ივანიშვილი პოლიტიკაში ოფიციალურად დაბრუნებით და საჯარო სტატუსით სანქციების თავის არიდებას ცდილობს. მეორე მიზეზი კი მოახლოებული გადამწყვეტი საპარლამენტო არჩევნებია. ოპოზიცია ფიქრობს, რომ ოლიგარქის დაბრუნება მართულ პარტიაში არსებულ კრიზისს მიუთითებს და ამ ნაბიჯით ქართული ოცნება საკუთარი ამომრჩევლის მობილიზაცია შეეცდება. რამდენად გამოუვა ოლიგარქის გუნდს უკვე კარგად ნაცადი ხერხის კიდევ ერთხელ გამოყენება და უფრო კონკრეტულად როგორ აფასებენ ოლიგარქის მესამედ მოსვლას ოპონენტები? ნინი ბალანჩივაძეა თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. თათია, პროცესებს ქრონოლოგიურად რომ გავყვეთ, მას შემდგომ, რაც საჯაროდ ცნობილი გახდა, რომ ქართული ოცნების ყრილობა გამართებოდა 30 დეკემბერს, ხადია, ჩვენ მედიის წარმომადგენლები უსვამდით ძალიან ბევრ კითხვას ქართული ოცნების წარმომადგენლებს, ვინაიდან არსებობდა ასეთი ინფორმაცია, რომ შესაძლებელი იყო ბიძინა ივანიშვილი მესამედ მობრუნებულიყო პოლიტიკაში. მაშინ ქართული ოცნების წარმომადგენლები უარყოფდნენ ამ ინფორმაციას და გვეუბნებოდნენ, რომ ბიძინა ივანიშვილი დისტანცირებული არის პოლიტიკასთან და მათ არანაირი კომუნიკაცია ოლიგარქთან ამ დროის გამო
განმავლობაში, როცა მან დატოვა უკვე ბოლოს პოლიტიკა, ამის შემდგომ არანაირი კომუნიკაცია არ ჰქონიათ, თუმცა ქართული ოცნების ეს გზავნილები დღეს ჩამოანგრია, შეიძლება ითქვას, ბიძინა ივანიშვილმა მან პირდაპირ ისაუბრა იმაზე, რომ 2-3 ადამიანთან ჰქონდა კომუნიკაცია და მათ შორის აძლევდა რჩევებს სხვადასხვა პოლიტიკურ საკითხებთან მიმართებით და გარდა ამისა, მთავარი პროპაგანდა, რაც იყო ქართული ოცნების და რასაც ვისმენთ ბოლო დროის განმავლობაში, მათ შორის ირაკლი კობახიძემაც გააკეთა რამდენიმე დღის წინ ამასთან დაკავშირებით განცხადება, რომ რესურსი ბიძინა ივანიშვილის ახლა ქართულ ოცნებას არ სჭირდება, ვინაიდან მართველი გუნდი არის ისედაც ძლიერი და ისინი მიაღწევენ წარმატებას 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის, თუმცა როგორც ჩანს, ბიძინა ივანიშვილის რესურსი კვლავ დასჭირდა მართველ გუნდს, ვინაიდან მათ ალბათ ეშინიათ მოსალოდნელი 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის. ყოველ შემთხვევაში ასე აფასებენ ოპოზიციაში ბიძინა ივანიშვილის დაბრუნებას, ვინაიდან მათივე თქმით ყველანაირი კვლევა აჩვენებს იმას, რომ ბიძინა ივანიშვილის გუნდი 2024 წელს მარცხდება და სწორედ ახლა ამიტომ ოლიგარქმა გადაწყვიტა მესამედ პოლიტიკაში დაბრუნება. რა თქმა უნდა, ვიზიარებ იმას, რომ სანქციების პრობლემა და შიში პირადი არის და მან სახელმწიფო საბურველის მოსკმა დაიწყო, იმიტომ რომ მის წინააღმდეგ სანქცია გამოჩნდეს, როგორც სახელმწიფო აქტორის წინააღმდეგ სანქცია, ეს ერთი, მაგრამ ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ჩვენ დღეს გვითხრათ იმ სახით, იმ ფორმით და იმ ტონალობით, როგორითაც გვითხრა, არის ის, რომ ქართული ოცნება სერიოზული კრიზისის წინ არის, მას ნამდვილად არა აქვს ისეთი მხარდაჭერა, როგორსაც რატომღაც ჩვენ თვითონ ვარწმუნებთ ხოლმე საკუთარ თავებს, მე არ მივეკუთვნები მაგ რიგს, მაგრამ ზოგადად ეს გჭირ საზოგადოებას. ეხლა უკვე ოპოზიცია უნდა გასცეს ამას პასუხი, უნდა გავცეთ უკვე, მე ჩემი ძლია უკვე ამ თავი მივაკუთვნო ამას და არა სხვებს უკითხო მორალი. შეეშინდა იმ ძალიან სწრაფი ვარდნის ხარდაჭერის ქართული ოცნების, რომელიც ეხლა მიმდინარეობს, იმიტომ რომ ხალხმა ძალა ირწმუნა. მეორე, რომ ის ცალსახად მხოლოდ საკუთარი პირადი, ასე ვთქვათ, კეთილდღეობისთვის დაბრუნდა და პირადი უსაფრთხოებისთვის, და მესამე, როგორც 2018 წელს გაჩვენეთ ივანიშვილის დამფთხალი და შეშინებული სახე, ზუსტად ასე პირობას გაძლევთ 2024 წლის 26 სექტემბერს საღამოს 8 საათზე ნახავთ ატირებულ ივანიშვილს, ოღონდ უკვე ხელისუფლებიდან გაუშვებს. რუსი ოლიგარქი არასოდეს წასულა ქართული პოლიტიკიდან. მან დღეს საბოლოოდ დაადასტურა ქვეყანაში არაფორმალური მართველობა და კიდევ ერთხელ დაადასტურა შიში იმისა, რომ მიხეილ სააკაშვილის და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფართო ჩართულობით 2024 წელს ცვლილებები გარდაუვალია. კრიზისის მაჩვენებელი იყო მთელი ყილობა და დამარცხების ენერგეტიკას ატარებდა არანაირი გამარჯვებული და სწორგზაზე მდგომი გუნდი არჩანდა. ქართველმა ხალხმა მოახერხა გაიმარჯვა ხელისუფლებაზე და წლის ბოლო დააგვირგვინა კანდიდატის სტატუსის მიღებით. ამიტომ მოსკოვს, რა თქმა უნდა, ეს ძალიან აშფოთებს და მოსკოვის წარმომადგენელი ივანიშვილი ახლა კვლავ ამ კრიზისს გრძნობს და გამოდის სცენაზე, რომ დაამშვიდოს თავისი პატრონები რუსეთში. რომ უჭირს ეს ივანიშვილმა მის კუნზე უკეთ იცის, ამდენი დაკვირვებულობა მას ნამდვილად გააჩნია, მაგრამ აქ მარტო ეს პრობლემა არ არის. ახლა მთავარი გამოწვევა ბატონ ივანიშვილისთვის თავარი ისაა, რომ ისეთი გეოპოლიტიკური კონტექსტია, რომ ამ კონტექსტში ის ხედავს საფრთხეებს თავისთვის, ხედავს საფრთხეებს მისი დაწყებული საქმისთვის. ერთი შეხება კორუფციას ჰქონდა ღრმად ფესები გადგმული და ორ სამკაცთან კომუნიკაცია აღარ ყოფნიდა ივანიშვილს იმისთვის, რომ პარტია ხელიდან არ გაქცეოდა და როგორც ჩანს სწორედ ამიტომ დაბრუნდა ის, რომ ბიჭები ხელიდან გაექცნენ. ჩრდილიდან გამოვიდა ივანიშვილი და დღეს უკვე ყველა ნახავს, რომ პასუხისგებლობა სრულია და არის ბიძინა ივანიშვილზე, ვისაც აქამდე არ ჯეროდა, რომ ის ფარულად მართავდა ქვეყანას, ეს უკვე თვალხილული იქნება. პოლიტოლოგები და ის ადამიანები, რომლებიც კარგად იცნობენ ბიძინა ივანიშვილის პიროვნებას, რამდენიმე მთავარ მიზეზს ასახელებენ, რის გამოც გადაწყვიტა ახლა ოლიგარქმა ისევ პოლიტიკაში საჯაროდ დაბრუნება. პირველი, ეს არის შიდა კლანური დაპირისპირება მართულ გუნდში. ბიძინა ივანიშვილმა სავარაუდოდ იცის ძალიან ბევრი ინფორმაცია ამ დაპირისპირების შესახებ, მათ შორის კორუფციული გარიგებების შესახებ და სწორედ ამიტომ გადაწყვიტა, რომ დაბრუნებულიყო გუნდში. და მეორეს მხრივ არის შიში სანქციებისა საერთაშორისო
საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან, ვინაიდან ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ბოლო დროს განვითარებული პროცესები, მათ შორის ევროპარლამენტში პირდაპირ გაკეთებული განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ დეოლიგარქიზაცია გულისხმობს პირდაპირ დებიძინიზაციას და ახლა იმუნიტეტს იქმნის ბიძინა ივანიშვილი ამით და ის ასე ფიქრობს, რომ როცა პოლიტიკაში იქნება საჯაროდ და არა ფორმალურად, მას უკვე ვეღარავინ ვეღარ დაასანქცირებს. Sinamdulesi Bidzina Ivanishvili პირველ რიგში კი ბატონო სანქციების ნაწილი ადარდებს, რომელიც უახლოეს პერსპექტივაში ალბათ გამოჩდება კიდეც და პოლიტიკური სუბიექტის დასანქცირება ყოველთვის უფრო რთული არის ვიდრე პოლიტიკის მიღმა მყოფი ადამიანის. Მერე მეორეც უნდა ითქვას, რომ ის არის კონფორმისტი ადამიანი, რომელიც ყოველთვის სტატუს-კოს ინარჩუნებს და მისი ასე ვთქვათ ნათელზე გამოსვლა მისთვის პრობლემა არის და ამ კომფორტის ზონიდან გამოსვლა მოუწია და ერთხელ უკვე ის გამოვიდა და რატო გამოვიდა, იმიტომ რომ კრიზისი შეექმნა და აქედან გამომდინარე ჩათვალა საჭირო. ის ხდება, რომ იქ გაჩნდნენ ინტერეს ჯგუფები, რომელთა კონტროლი რო დავალება შესრულება, როგორც ის არის მიჩვეული, ხო, ის როგორი და ტელეფონით ავალებდა ერთ კაცს, რომელიც მერე ამ მის დირექტივას უშვებდა სისტემაში, ხო, ერთ ორს ან სამ ადამიანს, ხო. Მე ვარაუდობ, რომ ეს იყო პრემიერ-მინისტრი, ეს იყო ესე ვთქვათ სუსის უფროსი და შინაგან საქმეთა მინისტრი, ხო. კობახიძეც კი ალბათ ირიბათ იღებდა მისგან დირექტივებს. მაგრამ ეხლა ახალს ფული გაუჩნდა იქ ახი კალაძის თავისი ამბიციები აქვს. ეხლა ამ ნაბიჯით შეიძინა გარკვეული იმუნიტეტი მოსალოდნელი სანქციების პირისპირ, იმიტომ რომ ეხლა გასაგებია, ხო, მართველი პარტიის თავმჯდომარე სანქციებს არავინ არ დაადებს. არსად წასულა, შესაბამისად არსად არ ბრუნდება, ყოველთვის აქ იყო სენის უკანა, სენის უკიდან მართალდა. ეხლა სცენაზე მოუწია გამოსვლა, ამას მე მგონი აქვს რაღაცა მიზეზები შეიძლება იყოს, ხო? მე მგონია, რომ ერთ-ერთი მიზეზი, შეიძლება პირველი მიზეზი არის ის, რომ მათ გაუჭირდათ. როგორ ჩანს, მათი კვლევები აჩვენებს, რომ 2024-ის ისინი ვერ არიან ისე, როგორც ჩანს მათ სურთ. როგორ ჩანს, ხდებიან, რომ განსაკუთრებით აი რუსული კანონის შემდეგ მათ ამორჩეველი გაექცათ, იმიტომ რომ საქართველოს მოქალაქეებში არიან ისეთი ჩვენი თანამოქალაქეები. ახლა უკვე საინტერესოა, როგორ განვითარდება პროცესები და რა მორიგ სიურპრიზებს შემოგთავაზებს ბიძინა ივანიშვილის გუნდი. საინტერესოა ისიც, პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად დასახელდება თუ არა სამომავლოდ ბიძინა ივანიშვილი. ყოველ შემთხვევაში დღეს ეს ამ კითხვაზე საპასუხოდ მან უარყო ეს ინფორმაცია, თუმცა ჩვენ გვახსოვს ბიძინა ივანიშვილის განცხადებები, მათ შორის ბოლოს, როცა წავიდა პოლიტიკიდან, რომ აღარასდროს პოლიტიკაში აღარ დაბრუნდებოდა, თუმცა დღეს უკვე ბიძინა ივანიშვილს იმის გამო, რომ წინ გადამწყვეტი 2024 წლის საპარლამენტო არჩევნები არის, პოლიტიკაში დაბრუნება მესამედ ისევ მოუწია. მადლობა ნინი ბალანჩივაძემ გაგვაცნო ის გამოხმაურებები, რაც ბიძინა ივანიშვილის საჯარო პოლიტიკაში დაბრუნებას მოყვა. მარიონეტული რეჟიმის ეგრეთ წოდებული მთავრობა აფხაზ საზოგადოებას ემუქრება. საქმე ხება იმ პროტესტს, რომელიც ხალხში ბიჭვინთის აგარაკების რუსეთისთვის გაფორმებას მოჰყვა. საოკუპაციო რეჟიმი ამ საპროტესტო მუხტის შექმნაში ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ქართულ მხარეს ადანაშაულებს. დროებით ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებული მთავრობის მთავარი მიზანი ახლა ხალხში პროტესტის ჩახშობა. ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ დროებით ოკუპირებულ ტერიტორიებზე რუსული გეგმის აღსრულება მიმდინარეობს, რასაც ქართული ოცნების ხელი ხელისუფლებას ხელს უწყობს. იქაური ეგრეთ წოდებული ხელისუფლებას ცდილობს, რაც შეიძლება მწარე ჩააზილოს ციხლი იმ ეგრეთ წოდებულ ოპოზიციას. მისი ერთ-ერთი მთავარი თემა მის წინააღმდეგ მიმდინარე პოლიტიკურ სეზონში იქნება ალბათ აგენტომანია. საქართველოს ხელისუფლება ტრადიციულად ინარჩუნებს დუმილს, სამსიკავებს ბუნებრივია, რადგან არის თავად არის ესე იგი რუსეთის ხელისუფლების სატელიტი. დღეს კი არა უკვე გუშინ ვთქვათ საქართველოს ხელისუფლებას უნდა დაერეგისტრირებია ეს ბიჭვინთის აგარაკები საჯარო რეესტრში საქართველოს სახელმწიფო საკუთრებად და დაეწყო საერთაშორისო სამართლებრივი დავა
რუსეთთან. საქართველოს ხელისუფლება ყოველდღიურად საერთაშორისო ფორმატებს უნდა იყენებდეს იმისათვის, რომ მოხდეს ანექსიის ყოველი ფაქტის დაფიქსირება, სამართლებრივი შეფასება, უნიკალური შესაძლებლობებია გახსნილი აფხაზეთის მხრივ, რადგანაც აფხაზეთის საზოგადოებამ გამოიღვიძა განსაკუთრებით ახალგაზრდობამ, მათ იციან რა არის ფასი საქართველოს ევროპული ინტეგრაციის, ამიტომაც საქართველოს ხელისუფლებას უნდა ქონდეს გეგმა, გრძელვადიანი, მოკლევადიანი სტრატეგიები, ასევე სამოქმედო გეგმები იმასთან დაკავშირებით, თუ რა სთავაზობს აფხაზ ხალხს. პროპაგანდა, რომელიც თალსახად რუსულია, რომ თითქოს ოფიციალური თბილისი აქციების წახალისებას ახორციელებს, ერთადერთ რამეს იმსახურება, რომ წარმოაჩინოს ის ხალხი, ვინც აგერ წელიწად ნახევარზე მეტია აპროტესტებდა ბიჭვინთის აგარაკების რუსეთთან გადაცემას. ძალიან გავს ეს ნარატივები ერთმანეთს, როგორც ოკუპირებულ აფხაზეთში, ასევე თბილისში, რომ ამერიკა და გადატრიალებები არის გარკვეულწილად ერთმანეთთან დაკავშირებული და სამწუხაროდ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, რუსეთის ინტერესებიდან გამომდინარეობს. საჯარო რეესტრმა საავტორო უფლებებზე მომუშავე ორგანიზაცია იპუას აკრედიტაცია მიანიჭა. საავტორო უფლებების მოქმედ ასოციაციაში ამბობენ, რომ ამ გადაწყვეტილებით რუსულმა გავლენამ გაიმარჯვა. გიგა კობალაძის თქმით, 11-ჯერ შეიტანეს განცხადება აკრედიტაციის მისაღებად, თუმცა საჯარო რეესტრმა ეს განაცხადი არც ერთხელ დაარეგისტრირა. რაც მათთვის საეჭვო იყო, რომ ხელისუფლების გავლენით საქმე ქონდათ რუსული ფულით დაარსებული ორგანიზაციის ლობირებაზე. ასოციაცია იპუაში კი ამბობენ, რომ გადაწყვეტილება სამართლიანობაზე დაფუძნებით არის მიღებული. ხელოვნურად მოხდა ის, რომ საჯარო რეესტრით მოხდა ჩვენი შეფერხება. 11-ჯერ მივმართეთ საჯარო რეესტრს, მაგრამ მიუხედავად ამისა, მან არ დაარეგისტრირა ჩვენი წესდება და აი ეს ფორმალური საფუძველი გამოიყენა უკვე საკპატენტმა, რომ მომხდარიყო, როგორც თვითონ წერს, ჩვენი გამოთიშვა კონკურსიდან. წინააღმდეგ შემთხვევაში, ჩვენ რო კონკურსში მიგვეღო მონაწილეობა, ვიმეორებ, შანსი ნულის ტოლი იყო რუსული ორგანიზაციისთვის, იმიტომ რომ ყველა კრიტერიუმის გაცილებით უკეთ ვაკმაყოფილებთ. ამ ეტაპზე, მოდი ასე ვთქვათ, გაიმარჯვა რუსულმა ინტერესებმა, თუმცა ჩვენ არ ვაპირებთ ბუნებრივია გაჩერებას და გამოვიყენებთ ყველა ჩვენ ხელთ არსებულ მექანიზმს, იმიტომ რომ საბოლოოდ მაინც ვერ შეძლოს რუსეთმა მიზნის მიღწევა და საბოლოოდ ვერ შეძლოს მთელი ქართული სახელოვნებო სივრცის გადაბარება, როგორც ეს სურთ დღეს. არასრული ინფორმაციის საფუძველზე, როდესაც ჩვენ არ ვიცოდით თქვათ, რას წარმოადგენდა ყოფილი გერა და დღევანდელი იპო, დაცული ყოფილიყო ჩვენი უფლებები რა. და მე შემიძლია გითხრათ, როდესაც მე დეტალურად ჩავეხედე ყველაფერში და შევისწავლე თუ რასთან მქონდა საქმე, მე დავწმუნდი, რომ ერთადერთი გადარჩენა დღეს არის და ძალიან სწორი გადაწყვეტილება მიიღეს, როდესაც მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ მოგვანიჭეს საკპატენტმა კომისიამ უპროსწორად აკრედიტაცია, რომ ჩვენთან ვიყოთ დაცული ჩვენ ორგანიზაციაში, იმიტომ რომ მე თვითონ წარმოვადგენ სამთავრობო საბჭოს ხელმძღვანელს და შესაბამისად მოგეხსენებათ, ჩემი პრინციპი არის ერთი: გამჭირვალობა და ყველა ავტორი და მომიჯნავე უფლებების მფლობელები იყვნენ დაცულები. სასამართლოს ვერდიქტი ცნობილია. მამაკაცი, რომელმაც ქარელის მუნიციპალიტეტში ცოლის მკვლელობა სცადა, წინასწარ პატიმრობაში დატოვეს. განსასჯელის სკამზე მჯდომმა თორნიკე ნოზაძემ პროცესზე მომხდარის დეტალებზე არისაუბრა და დუმილის უფლება გამოიყენა. მას 20 წლამდე ან უვადო პატიმრობა ემუქრება. მის მიერ ბლაგვისაგნით დაჭრილი 22 წლის მეუღლე კი ამდრომდე კლინიკაში რჩება. მხაჩურის აენოს სამართლოს მიერ შეეფარდა ახკვეთის ღონისძიება, თავდაც იცი დაპატიმრება, რასაც დაცვის მხარე არ ეთანხმება, მაგრამ ამ ეტაპზე დავთ მხოლოდ კვალიფიკაციას. ჩემი პოზიცია, რომ უკვე არსურდა, არსად არანაირი განზრახვა არ ქონდა მოკლეს. საქართველოს პროკურატურამ ოჯახის წევრის მიმართ განზრახულობის ცდელობის ფაქტზე ერთ პირს ბრალი წარუდგინა. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ჩატარებული გამოძიებით 2023 წლის 28 დეკემბერს ქარელის მუნიციპალიტეტის სოფელ ქვემო შაქშაქეთში მდებარე საცხოვრებელ სახლში ბრალდებულმა ოჯახის წევრის მიმართ, მეუღლის მიმართ ჩაიდინა განზრახულობის ცდელობა, რამდენჯერმე დაარტყა თავის მიდამოში დანა, რაში ჩაერია მისი ოჯახის წევრი და შესაბამისად შემდგომში დაზარალებული გადაყვანილი იქნა სამედიცინო დაწესებულებაში. ბრალი წარედგინა გუშინ 29 დეკემბერს სისხლის სამართლის კოდექსის 11 პრიმა 19-10 მუხლის კქვე პუნქტით, რაც თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს 16-დან 20 წლამდე ვადით.